PMG, წარმოგიდგენთ. Საცხოვრებელი კომპლექსი დირსიკი 8 მარტის აღსანიშნად, მხოლოდ მარტის თვეში და მხოლოდ ქალბატონებისთვის სპეციალურ აქციას თავაზობს მომხმარებლებს. ფასდაკლებები, სასაჩუქრე ვაუჩერები და უამრავი სიურპრიზი ელოდებათ მათ, ვისაც დირსის უბანში სახლის შეძენა სურს. აქცია თავის ბოლომდე გაგრძელდება, ამიტომ დრო ჯერ კიდევ არის დაინტერესებულთათვის. მე დეტალს კი უკვე ნინი ლონგურაშვილის სიუჟეტიდან გავიგებთ. Dirsis საცხოვრებელ კომპლექსში ქალბატონების თვემ სტარტი უკვე აიღო. Შეთავაზება კომპანიისგან და მხოლოდ ქალბატონებისთვის მოთხოვნად პროდუქტებზე ორ და სამოთახიან გარემონტებულ ბინებზე ვრცელდება. ნატა ქარელიძე ოჯახთან ერთად დირსის საცხოვრებელ კომპლექსში დაახლოებით ერთი წელი არ ცხოვრობს და თამამად შეუძლია რეკომენდაცია ნებისმიერ მსურველს გაუწიოს. Მის მფლობელობაში მართალია უკვე არსებობს რამდენიმე ბინა, თუმცა სარვამარტო აქციას გვერდი მაინც ვერ აუარა და ბინის კიდევ დამატებით შეძენას ფიქრობს. Საერთოდ გვინდოდა ბინის შეცვლა მე და ჩემს მეუღლეს. Მე ერთ საღამოს შემოვისეირნეთ დირსის სეზონში და ძალიან მოეწონა სიტუაცია. Ამის შემდეგ უკვე ადვილი იყო შეთანხმება მასთან და დაემთხვა აქციის ფასი. Პირველი ბინა შევიძინეთ აი ამ კორპუსში, 19 C კორპუსში ზუსტად. Და ვართ უზომოდ კმაყოფილები. Არის ძალიან კომფორტული, ბავშვს აქვს თავისი ოთახი, ჩვენი შესაბამისად მისაღები, დიდი სამზარეულო და სიტუაცია ძალიან მოკლებლა. Და შემდგომ ერთი წლის შემდეგ ისევ აქცია დაემთხვა და უკვე 20 ერთი აკორპუსში იქ კომერციული მიზნებისთვის შევიძინეთ ორი ბინა. შედარებით უფრო პატარა კვადრატულობის, მაგრამ ძალიან კმაყოფილები ვართ, რა ვიცი და ეხლა ჩემი აქ ვიზიტის მიზანი ზუსტად ეს არის, რომ კიდე აქცია სხვათა შორის. არ ვიცი რას გადაუწყვეტთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქცია ნამდვილად სასესეფი იყო რა, ძალიან სახარბიელო და მოვედი ნათიასთან ამიტომ. Როგორც ნატა ქარელიძემ აღნიშნა, დირსი მუდმივად ზრუნავს მომხმარებელზე და მათ სურვილებზე მორგებულ ფასდაკლების აქციებს, მაქსიმალურად ხელმისაწვდომ ფასებსა და მოქნილ გადახდის პირობებს თავაზობს. ბინის მყიდველზე ერთიანი გადახდის შემთხვევაში -18%-იანი ფასდაკლება ვრცელდება. აქცია ამით არ სრულდება. Компания Асджорджиас საცხოვრებელი კომპლექსი დირსი გულოცავს 8 მარტს ქალბატონებს. Марчи გვაქვს სპეციალური შეთავაზება, რომელიც ითვალისწინებს ყველაზე მოთხოვნადი პროდუქტების 2 და 3-ხიანი ბინების, მათ შორის ძირითადად გარემონტებული ბინების ფასდაკლებას 18%-ამდე. აქციაში ასევე შედის 2000 ლარიანი ვაუჩერი ტექნიკის და საყოფაცხოვრებო მაღაზიების. ეს აქცია გაგრძელდება მხოლოდ ერთი თვე, ამიტომ ყველას მოუწოდებთ რომ იჩქაროს, განსაკუთრებით მამაკაცებს. Ну, საუკეთესო საჩუქარი გაუკეთონ ამ თვეში თავიანთ ქალბატონებს. ეს აქციების მხოლოდ დასაწყისია. კომპანია Асджорджиа Дирси მომხმარებელს მათი ინტერესების გათვალისწინებით სხვადასხვა ფასდაკლების აქციებს პერიოდულად სთავაზობს. დირსის ქალაქი ისანში მდებარეობს. საცხოვრებელი კომპლექსის ტერიტორია 46 ჰექტარს შეადგენს და აქედან 40% რეკრეაციული ზონაა.